გამოშვება თქვენ ნახავთ რუსთავში აღდგომის დღესასწაულთან დაკავშირებით მუნიციპალური ტრანსპორტი უფასოდ იმოძრავებს. Რაჯდება საღდგომო სუფრა ნინო ბერიძის სიუჟეტი დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა ცხრის ნახევარზე, სტუდიაში ჟურნალისტი სოფო ცერცვაძე მუშაობს. დღეს წითელი პარასკევია, მართლმადებელი სამყაროსთვის ყველაზე მძიმე დღე. ამ დღეს უფალი იესო ქრისტე ადამიანების ცოდვებისგან გაწმენდის გამო ჯვარზე ეცვა. წითელ პარასკევს ტაძრებში ტრადიციულად გარდამოხსნის რიტუალი სრულდება. Წითელი პარასკევი მართლმადიდებელი სამყაროსთვის ყველაზე მძიმე დღეა. Ამ დღეს წითელს უწოდებენ, რადგან უფლისის ხრი დაიღვარა, მოხდა ჯვარცმა და უფალი იესო ქრისტეს ხორციელი სიკვდილი. Უბრალოდ ჩვეულებრივ მომაკვდავებს გული გვტკივა, ის როგორც ჩვენ შვილებს რო ეტკინოს, ჩვენს მოყვას რო ეტკინოს და ველოდებით დღესასწაულს, როცა ის აღსდგება და თავის ჭეშმარიტებას და სიმართლეს ისე მოაფენს მთელ მსოფლიოში. ჩვენი იესო იწამა და ეს ყოველთვის საშინელება და ეს ყოველ ნახლდება რა ეს ტკივილი და ეს წუხრი და მე იმედია რომ ამ მძიმე დღის შემდეგ სიკეთე დადგება. დღეს ყველა ტაძარში გარდამოხსნის რიტუალი სრულდება. გარდამოხსნა სიმბოლურად მოხატული ქსოვილია, რომელზეც მაცხოვარია ამოქარგული. ქსოვილი ტაძრების შუაგულში აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულამდეა დაბრძანებული. წითელ პარასკევს იმართება საციზგო მსახურებაც, რა დროსაც 12 ვნების სახარება იკითხება, ანუ ყველა ის ადგილი სახარებიდან, სადაც აღწერილია უფლის წმინდავნება ჯვარზე. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღე. პირველი მძიმე დღე იყო, სადაც მიდაეცა ცოდვით და მეორე, როდესაც უფალი ჯვარცეცვა ჩვენი ხსნისათვის. მაგრამ ამ დროს ეს არის დღე საწინდარი ჩვენი სიხარულისა. ბატონო, გზას ეს ველიცა გახსნილია და სხვებრი ჩვენთვის შეწირული ღვთის მიერ, რომ არ იყოს ამ მართებს ჩვენ სიყვარულის სხვებრის შეწირვას, სანაცვლოდ იმ დღენისათვის უფრო ჩვენ მოგცა. წითელი პარასკევი მარხვის ყველაზე მძიმე დღეა. დღევანდელ დღეს იესო ქრისტემ ადამიანების ცოდვებისგან განსაცმენად საკუთარი თავი მსხვერპლად გაიღო. წითელ პარასკევს ვიხსენებთ უფლის მიერ განვლილ გოლგოთას გზას და იმ განაჩენს, რომელიც კაცობრიობამ განკაცებულ ღმერთს გამოუტანა. რუსთავში აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით მუნიციპალური ტრანსპორტი უფასოდ იმოძრავებს. 1 და 2 მაისს ავტობუსები სასაფლაოს მიმართულებით 5 მისამართიდან, ქუთაისის მოედნიდან, 19 მიკრორაიონიდან, პირველი სკოლის მიმდებარე ტერიტორიიდან, 12 მიკრორაიონიდან და ჭყონდიდელის დასახლებიდან გავლენ. მოსახლეობას მუნიციპალური ტრანსპორტით სარგებლობა დილის 9 საათიდან 18 საათის ჩათვლით შეეძლება, რაც შეეხება შაბათს 30 აპრილს. ავტობუსები მოსახლეობას სასაფლაოს მიმართულებით დილის 9 საათიდან საღამოს 16 საათის ჩათვლით მომსახურებიან. ქალაქ რუსთავის მერიის გადაწყვეტილებით 1 და 2 მაისს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით ქალაქ რუსთავის მუნიციპალური ავტოტრანსპორტი ჩვენს მოსახლეობას მოემსახურება უფასოდ. ქალაქის 5 ადგილიდან გადაადგილდება ტრანსპორტი სასაფლაოს მიმართულებით. ტრანსპორტის მოძრაობა დაიწყება დილის 9 საათზე და დასრულდება 18 საათს. რაჯდება სააღდგომო სუფრა. ქრისტიანებისთვის ყველაზე მნიშვნელოვან საეკლესიო დღესასწაულამდე 2 დღე დარჩა. აღდგომის შესახვედრა თითქმის ყველა ოჯახში უკვე წინა სადღესასწაულო სამზადისია. საქართველოში ცდილობენ აღდგომას მრავალფეროვანი სუფრით შეხვდნენ. იმის გასარკვევად, თუ რაჯდება სააღდგომო კალათა, ჩვენი გადამღები ჯგუფი რუსთავის ეგრეთ წოდებულ სტამბულის ბაზარს ესტუმრა. თემაზე ნინო ბერიძე და გიორგი გოლჯაშვილი მუშაობდნენ. როგორც წესი, სადღესასწაულო დღეების მოახლოებასთან ერთად ბაზარში პროდუქტებზე ფასების მატების ტენდენციაც შეიმჩნევა ხოლმე. იმის გასარკვევად, თუ რა ჯდება წელს სააღდგომო სუფრა, ჩვენ ეგრეთ წოდებული სტამბულის ბაზარს ვესტუმრეთ. მომხმარებლები, რომლებიც ბაზრობაზე დაგხვდნენ და დღესასწაულოთვის პროდუქტის შეძენას აპირებდნენ, ამბობენ, რომ წინა სადღესასწაულო ფასები გარკვეული სახეობის პროდუქტებზე საგრძნობლად მომატებულია. შედარებით გაზრდილია. აღდგომაა და ალბათ უფრო იმიტომაც. გაზრდილია ბარაშვილი. მომატებულია ფასები? რა თქმა უნდა, ყველაფერს. როგორც ყოველთვის, ამ დროს ცოტა მაწვლია ფასები, მაგრამ დასვიზა თუ და. ნახლავთ, რამდენი ჭირდება ადამიანს, რომ აღდგომას უფრო გააცნოს.
სულ მინიმუმ 100 ლარზე ნაკლები ყოველ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ძვირი ყოველთვის. ყველაფერზეა მომატებული. ჭვალილზეც, ყველაფერზე. ყველაფერს ცეცხლი უკიდია და პენსიონერი ადამიანისთვის როგორი იქნება? მომხმარებლებისგან განსხვავებული მოსაზრება აქვთ გამყიდველებს. ისინი ამბობენ, რომ ფასები იგივეა, რაც დღესასწაულის მოახლოებამდე იყო, თუმცა მათი თქმით, მომხმარებელი წეს ბაზარში საგრძნობლად შემცირებულია. არ გაძვირებულა და ფასებსაც არ აუწევს. ვინ შემოდის? არავინ არ შემოდის, ვითაჯებით, ყიდველი არ არის საერთოდ. ისევე ისეთი ფასებია, როგორიც იყო. არ არის. ამ დგომასთან დაკავშირებით ფასებს არ მომატებული არ. ნორმალური. როგორიც იყო ყოველთვის. კვერცხი რაღაც. არ გვიყიდია კვერცხი არის. ვერ გეტყვით, კვერცხზე ნამდვილად ასე იყო, როგორც შეშან. ტრადიციულად აღდგომას წითელი კვერცხით და პასკით ხვდებით. კვერცხის ფასი 26-დან 32 თეთრამდე მერყეობს. მათ კი ვისაც სოფლის კვერცხის შეძენა სურს, ერთ სალში 40 თეთრის გადახდა მოუწევს. ენდროსა და სხვადასხვა სახეობის საღებავების ფასი 50 თეთრიდან იწყება. პასკის ფასი 3 ლარიდან 15 ლარამდეა. ვისაც საცივის გაკეთება სურს, ან უნდა მის აღდგომას უფრას უბრალოდ მოხარშული ქათამი ამშვენებდეს, უნდა გაითვალისწინოს, რომ 1 კილოგრამი ქათმის ფასი 5 ლარიდან 8 ლარამდე მერყეობს. ქათამი 5.5 ლარის კილოგრამი. გაძვირებულია შაშანდათან? არა, საყვარელო, არა, ვინ გააძვირებს? რა ფასებში გავკეთე? 27, 28 და 30. გაზრდილია შაშანდათან შედარებით? 27 და 30. გაზრდილია ფასი თუ შემცირებული? ჩვეულებრივად, როგორც იყო, ისე ის. არის ჭიქა. შაშანდათან შედარებით როგორია ფასები? ფასები ნორმალური, როგორც შაშანი იყო ის წესს. ასკარალი ყველა ფასიანია, 2 ლარიანი, ლარნახევრიანი, 3 ლარიანი, რა ვიცი. ფასანთან შედარებით გაზრდილია ფასები. იგივე ფასებია. არსებული ფასები თუ ვიმსჯელებთ წინა საღდგომო დღეებში, პროდუქტის ღირებულება უმნიშვნელოდ, თუმცა მაინც გაზრდილია. ამის მიუხედავად თითქმის ყველა ოჯახი ცდილობს უდიდეს საეკლესიო დღესასწაულს ღირსეულად შეეგებოს. თუმცა როგორი სუფრა გვექნება საღდგომოდ, ეს ჩვენ ფინანსურ შესაძლებლობებზეა დამოკიდებული. 2016-2017 სასწავლო წლისთვის პირველკლასელთა რეგისტრაციის მეორე ეტაპი ელექტრონული ფორმატით 4 მაისს დაიწყება. რეგისტრაციის მსურველებს შესაბამისი პროცედურების გავლა მხოლოდ ინტერნეტის საშუალებით შეეძლებათ. სარეგისტრაციო ფორმის ნახვა განათლების სამინისტროს ვებგვერდზე იქნება შესაძლებელი. საპლიკაციო ფორმის შევსება დილის 9 საათზე დაიწყება. პირველკლასელთა რეგისტრაციის მეორე ეტაპი 25 მაისამდე გაგრძელდება. პირველ კლასელთა საყოველთაო რეგისტრაციის მეორე ეტაპი დაიწყება 4 მაისიდან 25 მაისის ჩათვლით გაგრძელდება. პირველ კლასელთა რეგისტრაციისთვის ინსტრუქცია განთავსებულია საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ვებგვერდზე. ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია ნახოს და ინსტრუქციის მიხედვით განახორციელოს შვილის რეგისტრაცია. რესპუბლიკური პარტიის რუსთავის ორგანიზაციის ინიციატივით ორ სოციალურად დაუცველ მრავალშვილიან ოჯახს საღდგომო საჩუქრები გადაეცათ. პარტიის წევრებმა ოჯახებს დამდეგი აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული მიულოცეს და მათ სამომავლო ძახმარებას აპირწნენ. საქართველოს რესპუბლიკური პარტიის რუსთავის საქალაქო ორგანიზაცია მიიღო გადაწყვეტილება აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული მიულოცოთ ოჯახებს, კურტანიძეებისა და გვილავების ოჯახებს. ამიტომ საქველმოქმედო აქცია ჩვენ ხშირად ვატარებთ. აქცია გაგრძელდება. აღდგომა ეს არის უდიდესი ქრისტიანული დღესასწაული, მინდა მიულოცო ყველას მშვიდობა, სიხარული, სიყვარული და ჯანმრთელობა უსურვო. დიდი მადლობა ამ ყურადღებისთვის და ამ დაფასებისთვის და გილოცავ დამდეგ აღდგომას, მრავალს დაესწარით. და დიდი მადლობელი ვარ ამ პარტიის, რომ ასე დამაფასეს და დღეს ჩვენი ოჯახი ასე გაახარეს. ქრონიკაში რეკლამის დროა, პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთი ვიქნებით. გაგრძელებთ გამოშვებას. ბელორუსიაში გამართულ ღია ჩემპიონატზე რუსთაველმა მოცურავემ რეკორდი დაამყარა. რუსუდან გოგინაშვილმა საქართველოს 29-წლიანი რეკორდი მოხსნა და საკუთარ ქალაქში გამარჯვებულის ტიტულით დაბრუნდა. მწვრთნელი მისი შედეგებით კმაყოფილია. რუსთაველი მოცურავეები ამ ეტაპზე საკვალიფიკაციო ტურნირებისთვის ემზადებიან, რომელიც მაისში და ივნისში უნდა გაიმართოს. მოცურავე 5 დისტანცია. ამ 5 დისტანციიდან ყველაზე წარმატებული იყო 50 ზურგი, სადაც მოხსენი 29 წლის წინ დაყარებული რეკორდი და ძალიან მოხარული ვარ ჩემი შედეგით. რუსუდან გოგინაშვილმა
აჩვენა საუკეთესო შედეგები 50 გულაღმა ცურვაში დაამყარა ახალი საქართველოს რეკორდი. ძალიან კმაყოფილები ვართ რუსუდანის შედეგით და მომავალში ველოდებით საუკეთესო შედეგებს. ახლა კი უცხოეთ ეს ახალი ამბები. ერაყის ხელისუფლების ინფორმაციით არსებობს იმის მტკიცებულება, რომ ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს მებრძოლებმა თევზის ბიზნესი დაიწყეს. ერაყის მთავრობის ინფორმაციით ბაღდადის ჩრდილოეთით მდებარე ტბებში თევზის ჭერის შედეგად ისლამისტებს მილიონობით დოლარის შემოსავალი აქვთ. ოცდაოთხი პოლიციელი დაშავდა საფრანგეთში მომხდარი შეტაკებების შედეგად პარიზის შრომის შესახებ კანონმდებლობას აპროტესტებენ. გავრცელებული ინფორმაციით 300-მდე ნიღბიანმა პოლიციას ბოთლები და ქვები დაუშინა. სამართალდამცველებმა საპასუხოდ 300-დენი გაზი გამოიყენეს საპროტესტო აქციები მარსელში იმართება, სადაც 57 დემონსტრანტი დააკავეს. მომღერალ პრინცის გარდაცვალების ერთ-ერთ ვერსიად მედიკამენტების გადაჭარბებული დოზა სახელდება. ამერიკის საგამოძიებო უწყება ამჟამად ადგეს, მიიღო თუ არა მომღერალმა ძლიერი ტკივილ გამაყუჩებლების ზედმეტი დოზა, რაც შესაძლოა სიკვდილის მიზეზი გამხდარიყო. გამოძიების მსვლელობისას პოპვარსკვლავის სახლში ძლიერ მოქმედი პრეპარატები აღმოაჩინეს, რაც გამოძიების ეჭვის მიზეზი გახდა. გამოშვების ბოლოს სინოპტიკოსების პროგნოზი ხვალინდე ლამინძე. წალკაში დღისით პლუს 12 იქნება, ღამით კი პლუს 4. თეთრ წყაროში დღისით 15 გრადუსამდე გათბება, ღამით კი პლუს 6 იქნება, დმანისში პლუს 12, დღისით პლუს 2 იქნება ღამით. ხოლნიში დღისით იქნება 18 გრადუსი, ღამით კი პლუს 9. მარნეულში დღისით 18 ასევე, ღამით კი პლუს 11. თბილისში 17 გრადუსამდე გათბება დღე, პლუს 10 იქნება ღამით. გარდაბაში 20 გრადუსი სითბო იქნება დღე, პლუს 10 ღამით. რუსთავში ასევე 20 იქნება დღისით, პლუს 10 ფიქსირდება ღამით. ქრონიკა დასრულებულია. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ. ნახვამდის.